დახმის მიცემა შეწყდა. რამდენიმე წუთში ჩვენ უკვე გვეცოდინება გამარჯვებული. მანამდე კი კონვერტების გადაცემის დრო დადგა. რა ხდება ამ კონვერტებში, ვნახავთ ახლა. რთული და საინტერესო გზის გამო. პატარ-პატარა საჩუქრები დედაქალაქის ცენტრალურ პროსპექტზე მდებარე ყველაზე ისტორიული სასტუმრო თბილისი მარიოტი გადასცემს კაფე პარნასისა და სავარჯიშო დარბაზის ერთვიან ვაუჩერს გიორგი ეკალაძეს. სასტუმრო სევსამორა გიორგი პაპაშვილს გამომართვი ესეც ვაუჩერი. სასტუმრო მარკო პოლო გუდაური ედო ჯავახიძეს გადასცემს ჟორჟიან პალას ჰოთელ ენდ სპა კობულეთის ვაუჩერს. არა, მარკო პოლო გუდაური გადასცემს ედო ჯავახიძეს. გამომართვით. სხვაზე აღარაგაში. არა ვარ ძლიერი კონვერტების გადაცემაში, ასე რომ მომიტევეთ გიორგი ოგანესიანს კობულეთი, რომელიც უკვე გამოვაცხადე. გამომართვით. და ასევე გიორგი ოგანესიანს, ეს კაჭრეთი ამბასადორის არჩევანია ისევ, რა ვიცი, ჩვენ 2 წელი. ახლა ხო, მოკლედ შეგიძლიათ დაისვენოთ, მაგრამ ვიცი, რასაც ელოდებით, ჯერ ამისთვის არ ხართ მზად, მაგრამ გამოგადგებართ. გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. აი რა იმ დააწესა პრიზი, სასწავლო ვიზიტი ევროპაში, რომელიც გადაეცემა მისიის ჟიურის რჩეულს. ხავს ჟიურის რჩეული, ამას გვეტყვის ნინო ჟიჟილაშვილი. გთხოვთ, გამოაცხადოთ, ვინ არის ამ პრიზის მფლობელი. ჩვენ უბრალოდ ჩვენ გვჭირდება ზუსტად ალბათ 20 წამი. ხმები მინდა ვთხოვო, გავთიშოთ ხო აუდიტორიას, იმიტომ რომ ჩვენ შენ შეიძლება რომ ეს 20 წამი შეავსო. აბა რა ასვიზა. ჰა. გაქვთ რაიმე პროგნოზი, მეგობრებო? დავით, ძალიან მიჭირს პროგნოზირება. მიჭირდა არაფერი. შენი ქარიზმის იმედი გაქვს როგორ შენ? მეც ქარიზმის გარკვეულწილად და გარკვეულწილად ხარდაჭერის. ნუ ახლა ყველაზე მეტად მომზადების თემების. გიორგი, მე ყველაზე მეტად იმ უცხო გულშემატკივრის, რომელმაც აი ამ დრომდე, აი აქამდე მომიყვანა და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის. გიორგი, ახალგაზრდული ჟინი 19 წლის ვარ, ყველაზე პატარა ვარ. ყველაზე პატარა ხარ? კარგით. ჟიურის რჩეულის სტატუსი და ამას უკვე გვეტყვის ნინო ჟიჟილაშვილი. ის 20 წამი გამოყენებულია უკვე, რომელიც ითხოვა ჟიურიმ. აბა, გისმენთ. ხო, 20 წამი დაგჭირდა განმარტებისთვის, იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ გადაგვემოწმებინა ერთმანეთში ჩვენი საბოლოო გადაწყვეტილება. მისია 2022-ის ჟიურის რჩეული. გახლავთ გიორგი ეკალაძე. მივუმოწოთ გიორგი ეკალაძეს. გიორგი ეკალაძეს უმოწავ, ძალიან დიდი მადლობა ნინო. ჩვენ უახლოვდებით კულმინაციას. როგორც თავად უწოდებს საკუთარ თავს, ყველა ამ პროექტის ყველაზე ქარიზმატული. ყველაზე არა, მაგრამ ერთ-ერთი შეიძლება. ერთ-ერთი ქარიზმატული, მაგრამ ჟიურიმ ყველა კრიტერიუმი დააჯამა და გადაეცა ჟიურის პრიზი გიორგი ეკალაძეს. რა შეეხება მისია 2022-ის გამარჯვებულის ტიტულს, რა პრიზი დააწესა, აი არა იმ ჩვენ გთხოვთ ჯონს მობრძანდეს და გამოგვიცხადოს ამ საჩუქრის შესახებ. და აქვე გეტყვით, რომ სულ ცოტა დრო დარჩა იმისთვის, რომ თავარი გამარჯვებულიც გამოვლინდეს. დიახ. So very proud to announce გამოვაცხადო რომ ჩვენ მივიღეთ მიიღებს სასწავლო ვიზიტს ამერიკაში. უსურვებთ საუკეთესო წარმატებას, უსურვებთ წარმატებას გამარჯვებულს. ვინ არის გამარჯვებული? ხალხის რჩეულს გადაეცემა პრიზი და ეს არის
45.46%-ით. აბა, ველოდებით პასუხს, მათ შორის მეც. არ ვიცი. აბა, რა ხდება მან? ხმები დათვლილია. აბა, რა გონიათ? ედო ჯავახიძე! აციემ აღლა პრიზი. ედო ჯავახიძე, გამარჯვებული, მისია 2022-ის აბა ბუხარესტში დარბაზში კიდევ ერთხელ ეკრანზე ჩვენ ვხედავთ შედეგებს. ედო ჯავახიძე პირველი ადგილი 45%, მეორე ადგილზე გავიდა გიორგი პაპაშვილი 26%, თითქმის გიორგი ეკალაძე 18% და გიორგი ოგანესიანი 10%. დიდი უპირატესობით ამ პროექტში გაიმარჯვა ედო ჯავახიძემ და ვულოცავთ მათ ყველა ძალიან დიდი მადლობა ამ პროექტში მონაწილეობისთვის. მადლობა აიარაის, მადლობა ჟიურის, მადლობა მონაწილეებს, ყველას თითოეულ მათგანს და რა თქმა უნდა დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს. გემშვიდობებით მორიგ მისიამდე. მადლობა.